საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია მსჯავრდებულთა მდგომარეობის გამო მსჯავრდებულთა გათავისუფლებისა და სასჯელის გადავადების მექანიზმების შესახებ ჩატარებული კვლევების შედეგები გამოაქვეყნა. საიას იურისტის ეკა ფოფხაძის განცხადებით, კვლევის მიზანი კონკრეტული მაგალითების ფონზე არსებული პრობლემების წარმოჩენა იყო. მისი თქმით, კვლევის შედეგად კანონმდებლობასა და პრაქტიკაში მრავალი ხარვეზი გამოიკვეთა. კვლევა ეფუძნება საიასა და რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციის იურისტის მიერ წარმოებულ 23 საქმის ანალიზს. საიას იურისტებმა სამედიცინო კუთხით ანალიზი საქართველოს ექიმების ასოციაციასთან ერთად მოამზადეს. კვლევაში ჩვენ დავეხდენით როგორც ჩვენს სისხლის სამართლის საქმეებს, ასევე სხვა ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციების მიერ წარმოდგენილ საქმეებს. უნდა აღინიშნოს, რომ ამ კომისიის მუშაობა არ იყო ეფექტური და გამოვლინდა ძალიან მნიშვნელოვანი ხარვეზები. ყველაზე მთავარი, რაც შეიძლება ითქვას, არის ის, რომ სამწუხაროდ ხდებოდა ისეთ შემთხვევები, როდესაც პატიმრები, რომლებსაც ჰქონდათ მძიმე ჯანმრთელობის მდგომარეობა, მიმართავდნენ კომისიას და კომისია ვერ ახდენდა დროზე რეაგირებას მათ განცხადებებზე და იყო შემთხვევები, როდესაც პატიმრები გარდაიცვალნენ მაშინ, როცა მათი განცხადება იდო კომისიაში. და კომისია ვალდებული იყო მოეხდინა ეფექტური რეაგირება ამ განცხადებებზე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი და ეცალსახად გვიჩვენებს იმას, რომ კომისიის მუშაობა არ იყო ეფექტური. გამოიკვეთა რიგი სერიოზული დარღვევებისა, უბრალოდ პრობლემებისა, ასევე შევისწავლეთ 23 საქმე. ეს 23 საქმე აერთიანებს როგორც საიას საქმეებს, იმ მსჯავრდებულთა საქმეებს, სადაც საია ეხმარებოდა, მიემართა მსჯავრდებულებს კომისიისთვის ან სასამართლოსთვის, ასევე საქმეები მოგვაწოდეს დამოუკიდებელმა ადვოკატებმა, ახალ ორგანიზაციებმა, ახალგაზრდების სამართლიანობისთვის, ასევე კონსტიტუციის 52 მუხლა.